თავდაცვის მინისტრმა გორის სამხედრო ჰოსპიტალში მყოფი დაჭრილი სამხედრო მოსამსახურეები მოინახულა და ისინი მედლებით დააჯილდოვა. სერჟანტი იაგო, კაკულია და კაპრალი, ერეკლე, ხარშილაძე ავღანეთში ასრულებდნენ სამხედრო მისიას, რა დროსაც მოწინააღმდეგესთან შეტაკებისას დაიჭრნენ. ორივე სამხედრომ თავდაპირველად რეაბილიტაციის კურსი გერმანიაში გაიარა, შემდგომი მკურნალობა კი გორის სამხედრო ჰოსპიტალში განაგრძეს. დღესვე ირაკლი ალასანიამ სამხედრო ჰოსპიტალის ახალი დირექტორი ირაკლი კურცხარია წარადგინა. დღეს მე მოვინახულე სამი ქართული სამხედრო, რომლებიც გმირულად ასრულებენ თავის ვალდებულებას ქვეყნის და გლობალური უსაფრთხოების წინაშე ავღანეთში და ძალიან მახარებს მათი საბრძოლო განწყობა, საბრძოლო სული. ისინი მართლაც დღეებს ითვლიან, როდის დაბრუნდებიან სამხედრო სამსახურში და ეს მოტივაციის ამომაღლებელია ყველა ჩვენთაგანისთვის. ასევე დღეს გორის ჰოსპიტალში ჰქონდა შესაძლებლობა, რომ წარგვედგინა ახალი ხელმძღვანელი. თქვენ მინდოდა მეთქვა, რომ ჩვენ ძალიან სიფრთხილით მოვეკიდეთ ჰოსპიტალში ხელმძღვანელობის შესვლას. მრავალი კანდიდატურა იქნა განხილული და ბოლოს შევჯერდით ირაკლი კურცხალეაზე. მას აქვს, როგორც თბილისში სამედიცინო განათლება მიღებული, ძალიან მნიშვნელოვანია და ხაზი მინდა გავუსვა, რომ მას აქვს სამხედრო ექიმის განათლება მიღებული საზღვარგარეთ, პეტერბურგში. მადლობელი ვარ დობის გამოცხადებისთვის. პირველში მოგახსენებ, რომ ცენტრალური სამხედრო ჰოსპიტალი სავარაუდოდ მოემსახურება ჯარს, იმედი ვექნება, რომ ხარისხიანად მოემსახურებით ჯარს. მათ შორის არ გამოირიცხება სამოქალაქო სექტორთან მჭიდრო ურთიერთობა. ჩვენს გადმოცეს საბრძოლო იერის მედალი, ჭრილობა მივიღე ავღანეთში, კერძოდ ჰელმანდის პროვინცია შირგაზილი. ეჩინა გამომდინარე მომცეს საბრძოლო მედალი. ისგანაც გამოეჩინეს ყურადღება, დიდი მადლობელი ვარ ყველაფისგან.